მოგესალმებით, ნიკა მელია საარჩევნო შტაბიდან, გლდანიდან, სადაც არ შემეძლო გუშინდელი ინციდენტის მერე არ მოვსულიყავი და მე და ნინო გობუაძე ნიკას მხარდაჭერის მიზნით, სოლიდარობის მიზნით, იმ ძალადობის ფაქტის მერე რაც მოხდა გუშინ, მოვედით აქ და რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი ისეთ ვაპირებდით მოსვლას, იმიტომ რომ ნიკა არის ერთიანი კანდიდატი, ჩვენ მას აქვს სრული მხარდაჭერა, მათ შორის ევროპული საქართველოსი, ნიკას მაგალითი არის ზუსტად მაგალითი ერთიანობის წარმატების, რომ ნიკა არის რეალურად ასხივებს გამარჯვებას ამ არჩევნებში, გამარჯვებას, გამაერთიანებელ გამარჯვებას, სწორედ რა ჭირდება ჩვენ ხალხს და არა ძალადობრივს, რასაც აკეთებს ქართული ოცნება. გუშინდელი ფაქტი ცდება მხოლოდ ნიკა მელიას და აქ არ არის მხოლოდ მის სოლიდარობაში საქმე, ქართულმა ოცნებამ, რომელიც არის უბრალოდ შეშინებული და სასოწარკვეთილი ამ არჩევნების წაგების შიშით, გადავიდა ზღვარს, რომელიც ძალიან საშიშია მთლიანად საზოგადოების. გუშინ ნიკამ ძალიან კარგად ისაუბრა, რომ იქ არ იყო ლაპარაკი თავიანთი მომხრეების უსაფრთხოებაზე, ან მით უმეტეს თავის უსაფრთხოებაზე. ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ პატარა ახალგაზრდა ადამიანს მიცას თქვა და დაუშინოს პოლიტიკურ ოპონენტს. ანუ პოლიტიკური ბრძოლა მათთვის გახდა იმდენად სასტიკი, რომ ისინი წირავენ მოქალაქეებს, ბავშვებს, ქალებს, კაცებს, რომლებიც უბრალოდ იქ სკვერში იყვნენ, წირავენ პირდაპირ თქვა სიკვდილისთვის, იმიტომ რომ ქვები, რომელიც იყო გამოყენებული, ეს იყო მართლა სიცოცხლისთვის საშიში ნასროლი ქვა. ეს ჩვენ არათუ არ შეგვაშინებს, არამედ პირიქით მოგცემს კიდევ უფრო ბევრ ძალას, პირიქით ეს ჩვენ კიდევ უფრო გაგვერთიანებს, მაგრამ ეს არის საშიში ქვეყნისთვის და რაც მთავარია, საერთოდ ფურცელი ჩვენ ისტორიაში, როდესაც ქვებით ტარდება არჩევნები, უნდა დაიხუროს და ერთ-ერთი დაპირება, რომელსაც დარწმუნებულია ნიკას და მეც მივცემ ჩვენ მოსახლეობას, არის სწორედ ის, რომ არასდროს ქართული არჩევნები, არასდროს ამ არჩევნების შემდეგ ქართული პოლიტიკური ბრძოლა არ გავა ქვებზე, არ გავა ძალადობაზე, არ გავა გახლეჩვაზე, არ გავა ესე ჩემი და შენი მომხრე და გაგწირავ ყველაფრისთვის. ჩვენ უნდა მივაღწიოთ ცივილიზებულ პატივისცემაზე აფუძნებულ კონკურენციას და ამის სიმბოლო იქნება სწორედ ნიკას გამარჯვება და ამის სიმბოლო იქნება მთლიანობაში ოპოზიციის გამარჯვება. ეხა ნინოს გადავცემ მიკროფონს. ეჭიდეთ უნდა. და თამას ვერ უკეთებ ამით. რა თქმა უნდა, ელენე და მე მოვედით იმისთვის, რომ სოლიდარობა გამოუცხადოთ ნიკა მელიას. და ვთქვათ, რომ ეს არის სირცხვილი, როცა 21 საუკუნეში ქართველები ხელისუფლებაზე მერე ვილაპარაკებ, ერთმანეთს ქვებს უშვენენ და ამ დროს ევროპაზე და თავისუფალ სამყაროზე ვილაპარაკობ, ეს არის სირცხვილი და უპასუხისმგებლობა ხელისუფლების, იმიტომ რომ ისე მიდის ქართული ოცნების ხელისუფლება ხელისუფლებისგან, რომ ვერ მიხვდა, რომ ხელისუფლებაშია დღეს 1-2 ქართული ოცნების წარმომადგენლის დეპუტატის კომენტარი წავიკითხე და ისევ ნაციონალურ მოძრაობას აბრალებენ, იყო თუ არ იყო ეს მათი ხელწერა. ამ ქვეყანაში რაც ხდება, ყველაფერზე პასუხისმგებელი არის ხელისუფლება და დიახ, სწორედ ხელისუფლება პასუხისმგებელი იმაზე, რაც მოხდა და თუ არ გამოიძიებს ამ საქმეს და ბოლომდე არ მიყვება, ეს იქნება წახალისება იმ ძალადობის და არ შეიძლება ჩვენი ქვეყანა იქცეს ძალაუფლებისთვის ბრძოლის ასპარეზად. ეს ყველას ქვეყანაა, მათ შორის ნაციონალების მომხრეების, ევროპული საქართველოს მომხრეების, გირჩის მომხრეების, ოცნების მომხრეების და ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რომ ჩვენი განსხვავებების მიუხედავად ჩვენ საერთო ქვეყანა გვაქვს და ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ. არა ძალადობას. ეს არჩევნები იქნება დემონსტრაცია იმისა, რომ ის ხელისუფლება, რომელიც ასეთი უპასუხისმგებლოა, ის ხელისუფლება, რომელიც ვერ გძნობს პასუხისმგებლობას თავისი მოქალაქის სიცოცხლეზე და ასხავებს მას პოლიტიკური ნიშნით, ასე ხმამაღლა რო გვეუბნებიან, ადამიანი არისო ჩვენი მთავარი ღირებულება. ადამიანი პოლიტიკური ნიშნით კი არ არის ღირებულება, არამედ ნებისმიერი ადამიანი არის ღირებულება, თუ მართლა შენი ღირებულება არის ადამიანი და ეს ხელისუფლება აუცილებლად ერთად საერთო ძალისხმებით მშვიდობიანად უნდა გავისტუმროთ ხელისუფლებისგან. ისე
და მოვიდეს ნორმალური ხელისუფლება, რომ დავამთავროთ ძალადობა, დავამთავროთ ერთმანეთის სიძულვილი და შურის ძება. სოლიდარობა ნიკას არა ძალადობას. მე მგონი ახლა შენ უნდა მოგწესო. ეს დავიჯი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ესო დავიჯერ ხო შეიძლება ელენეს და ნინოს ხარდაჭერისთვის. განსაკუთრებით ახლა ელენეს, იმიტომ რომ მაჟორიტარობის კანდიდატია, ახლა ნინო ჩართულა თავიდან ბოლომდე მის კამპანიაშიც და დრო ძალიან შეზღუდული აქვს, ვიცი და მივხვდით ამისა ამ საცობებში განსაკუთრებით რომ გამონახე დრო და მოხვედი და მართლაც მხარი დამიჭირე, მაგრამ მე მგონია მხარი დაუჭირეთ ამ შემთხვევაში არა კონკრეტულად ერთ აღებულ ადამიანს, ამ შემთხვევაში მე არამედ ჩვენ შვილებს და ჩვენს მომავალს, იმიტომ რომ არ შეიძლება გუშინდელი ფაქტი ვინმეს მოწონებოდა, ეს აღარ მოაზრონენ ნებისმიერ ქართული ოცნების ამორჩეულსაც კი იმ სკვერში ნამდვილად იქნებოდნენ ქართული ოცნების ამორჩეულებიც კი ძალიან ბევრი ადამიანი იყო, ეს იყო უბრალოდ კარდა კარ კამპანია, ეს არ იყო დაგეგმილი შეხვედრა და მე არ ვიცოდი ვინ იყო წარმოდგენილი ხო სკვერში, ხო იქ იყო ალბათ სხვადასხვა პარტია ის ამორჩევლების და ის ქვა თანაბრად შეიძლება და მოხვედროდა როგორც მე და ისევე ნებისმიერ სხვა ბავშვთან ბებიას განურჩევლად პოლიტიკური წამსისა და გემოვნებისა. ამიტომ დიდი მადლობა იმისათვის, რაც შეიძლება ბევრ ადამიანს ვცდილობთ რომ ფიქრები აუშალოთ და გუშინდელობა დღემ მშვიდობიან ჩაიარა, მადლობა ღმერთს, მაგრამ იქნებ იმე დავაფიქროთ ყველა ზეკ რომ მსგავსი სისულელი არ გააკეთოს და არ დაავალოს არავის. მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ ორჯერ უფრო ამორალურად მოიქცა ხელისუფლება გუშინ, ვინაიდან ეს ყველაფერი გააკეთეს არასრულწლოვნების ხელით. ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია, უბრალოდ ეხა გადამოწმებას ვახორციელებთ და ეს თუ დადასტურდა ბუნებრივია საზოგადოებას ამ საკუთრებში ჩავაყენეთ. რა სახის ინფორმაცია გვაქვს, ხო? დაუშვებით თუ შეიძლება გვაქვს. შემდეგი, რომ რამდენიმე ბავშვს არასრულწლოვანს 15-14 წლის მიდრეკილება ვისაც აქვს, სამწუხაროდ ალბათ უფრო დანაშაულების ჩადენისკენ, ასეთ ბავშვებს გუშინ დაავალა ქართული ოცნების ადგილობრივმა იქაურმა, ასე ვთქვათ, მესოურებმა, მუნიციპალიტეტის უფროსი არის ბატონი მარიამიძე და მუჭაური, აი ეს ორი ადამიანი, უფრო სწორედ ბატონი მუჭაური არის თავის მუნიციპალიტეტის უფროსი და მეორე არის ქართული ოცნების დეპუტატის ბიუროს უფროსი. და სადღაც უკვე მჯერა რომ ეს ასე იქნებოდა, ვინაიდან ზრდასრული ადამიანის გაკეთებული ეს, უბრალოდ არ მჯერა, ახლაც არ მინდა უფრო შეიძლება დავიჯერო, რომ დაგეგმა უბრალოდ კვლევობა. იმიტომ რომ მომკვდარიყავი და მომკვდებოდი აუცილებლად და მომკვდებოდა ნებისმიერ ვისაც ყვა თავში მომხდებოდა, ეს პრაგმატულადაც რა შეაწყობდა, ხო? ნებისმიერ ეხა პოლიტიკურ ძალას, ხო? უბრალოდ როგორ ჩანს დაავალეს არასრულწლოვნებს, იმიტომ რომ იქ ნასროლი იყო როგორც ყინულების დიდი ნატეხები, სხვადასხვა ყინულისგანაც შეიძლება ფატალურად დამთავრებულიყო, კვერცხები და ქვები. ანუ ეტყობა არასრულწლოვანმა ეხა მიზანი, როდესაც დაუსახეს, სპორტული ინტერესიც გაუჩნდა და ისროლა ყინულიც, ქვაც, კვერცხიც და ნუ გეგმას გადაუხვია რა. მე უბრალოდ არ ვიცი რა შემდეგი გეგმა შეიძლება ქონდეს ქართულ ოცნებას. ეხა გეგმა ამ არ იმუშავა, ფაქტია. ეხა არსებობს კიდე 32 ასობიერად. ეხა რა თუ ესენი ცდილობენ რომ კიდე გეგმა აიღო, ხო თუ ეს გეგმა აიღო, მაშინ 13-ე რა იქნება? კი, ნამდვილად ეხა ტრაგიკომიკური ვითარება არის რა. ეხა მე წარმოდგენაც არ მომეთ დღეს უფრო დავიზაფრე, როდესაც ცივი გონებით გავიაზრე ქვეყანაში რა შეიძლება და მომხდარიყო. ქვეყანაში და პასუხისგებლობა თავიდან ბოლომდე დაეკისრებოდა ქართულ ოცნებას, ხო? და კიდევ ერთხელ ამბობ მაყურებლებისთვის, ნინო ელენე იქ არ მოკვდა, არც დაიჭრებოდა, არც დაზიანდებოდა, არც დაშავდებოდა, მოკვდებოდა იქვე. სასტრაფო დახმარების ჯგუფი დაგჭირდებოდა იმისათვის უბრალოდ რომ გვამი გადაესვენებიათ, ალბათ პროექტურაში მოჭე გათავდა, ეხა საავტოფო ძალიან გადაჭირდებოდა რა. ეხა რაც ხდება, რაც მოხდა ბოლნისში, იმ დროს მე კარდაკარს ვაკეთებდი და არც კი ვიცოდი მე რე ვნახე, მე რე გავიგე.
რაც მოხდა რამდენიმე დღის წინ საბურთალოს ორგანიზაციის შელაშაც უცხირიძეს თავს უცხო ნიღბიანები დახვდნენ სამგორში შტაბი და არბიეს ასევე ქვებით მე ფიქრობ ეს არის სხვადასხვა გოლი ერთ ჯაჭვში რა და ხელისუფლება ძლიერი რომ იყოს და ძლიერის პოზიციიდან რომ მოქმედდეს ამას არ ჩაიდენდა და კუთხეში მიმწყდეული არის ეხა ხო კუთხეში მიმწყდეული არის ხელისუფლება ახლა და ჩვენ ორმაგი სიმხიზლე გვართებს მე ასე მგონია რომ ერთის ხრივ დავამარცხოთ ეს ხელისუფლება მეორის ხრივ მაქსიმალურად მშვიდობიანად დავამარცხოთ იმიტომ რომ პროპაგანდა ქართული ოცნების რიგ აქტივისტებს უდებს თავში რომ აი თუ მოგიკოთ ოპოზიციამ აი აუცილებლად რაღაცა ყოფა გეტირება რევანში განხორციელდება თქვენზე აბა გაწოცხით ისროლეთ თქვა აგური წემეთ მოკალეთ გამიგეთ რომ გააქტიურონ და სინამდვილეში არავინ მსგავს არაფერს არაპირებს ხო მორჩა გათავდა ეხა საკუთარ შეცდომებზე ნასწავლი ბევრი პოლიტიკოსი არის დღეს ოპოზიციაში ბევრი მარცხი უცნია ბევრი გამარჯობა და ნამდვილად დროცა გვინდა გქონდეს რომ ეხა აი კობიაშვილს მიუხედავად ამისა არა ვარ გაბრაზებული ეხა ხო ჩემი კონკურენტია არა ვარ გაბრაზებული იმიტომ რომ ალბათ იმიტომაც რომ არ მიკვირს რომ ეს ადამიანი სადაც არის ეს რაღაცები ხდება ეხა სამი წლის წინ როდესაც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტად აირჩიეს ბატონი ხო მისი კონკურენტი იყო რეზო არველაძე და იგი აგებდა არჩევნებს და შეშინებული იყო და კაცი სახლიდან გამოვიდა და ნარკოტიკი ჩაუდის ხო დააპატიმრეს დააპატიმრეს და მე მიდიოდა ვაჭრობა რომ მოხსენი კანდიდატურა რეზო არველაძეს ეუბნებოდნენ და ამ ადამიანს გამოუშვებ თუ არა და დავტოვეთ პატიმრობაში, წინასწარ პატიმრობაში. ეხა ამას რო იკადრებ შენ თან ფეხბურთელი შენ სფეროში, ხო? ფეხბურთელს რო აკადრებ შენ კონკურენტ რეზო არველაძეს, ეხა მე პოლიტიკურ სფეროში, ოდესაც პოლიტიკურ ველზე გადმოსული კობიაშვილს ვეპაიქრები, ალბათ აღარც უნდა გამიკვირდეს, რომ ქვას მესვის. ამას მე იმედი მაქვს, რომ სათანადოდ შეაფასებს დანის რაიონში მაცხოვრებლების და მინდა მართა წარმატება უსურვო ელენე ხოშტარიას ვაკის რაიონში შემთხვევითი არ არის რომ განსაკუთრებული ღელვარება აქვთ დანისა და ვაკის რაიონის მიმართ თო სხვა ოლქებთანაც რა თქმა უნდა დაკავშირებით შიშები გაუღრმავდებათ მათ მაგრამ რატომ არ დაიმაც ვაკე და რატო გდანი იმიტომ რომ საერთო პოზიციური კანდიდატები ვართ და მხარდაჭერით ვსარგებლობთ ბევრი განსხვავებული ოპოზიციური პარტიების და ეს რა თქმა უნდა ერთი ორად ზრდის შანს გამარჯვებისა და მე მინდა მართლაც ყველა ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერს ვთხოვო ვინც ვაკის რაიონში ცხოვრობს და ძალიან ბევრი ცხოვრობს ვიცი ბერმათგანს მე ვიცნობ მნიშვნელოვანი არის რომ ყველანი ხარში დაუდგეთ ელენეს ვინაიდან ელენე არის ჩვენი წარმომადგენელი დღეს ვაკეში და ოლიგარქი ვაკეშიც უნდა დამარცხდეს სამგორშიც და გდანში ყველამ ჩვენ ჩვენი წილი უნდა შევიტანოთ საჩხერეშიც კი ბატონო უდიდესი სურვილი მაქვს გიორგი აბანაძე მიგ წარმატებას მიაღწიოს ახლოს ვართ გამარჯვებასთან ახლა თავარია დავირაზმოთ მინდა ვისარგებლოთ მოცემული შესაძლებლობებით და დავამშვიდო ჩვენი ამომრჩევლები როგორც ნაციონალური მოძრაობის ასევე ევროპული საქართველოს და სხვა პარტიების ვინც ღელავს ზუსტად ვიცი რასაც საუბრობ რა მეგობრებო ველზე რომ დავდივარ ბევრი ადამიანი მეუბნება ნაციონალური მოძრაობას ყავს აქტივისტი როგორც ევროპული საქართველოს და სხვა პარტიებსაც ყავს აქტივისტები და ყავთ უბრალოდ ამომრჩევლები ხო ყოველდღიურად არ დადგენ შტაბებში და ამომრჩევლები ზედად კარდაკარზე ხომ ხდებიან და ღელავენ მაგრად ღელავენ რომ რატო ჩხუბობთ რა გაჩხუბებთ ანუ საერთო მიზანი დაისახეთ 20 ივნისის შემდეგ ხო იყავით ერთად რა დაგემართათ ფინიშის სორს ვართ ახლა ნუ დავმარცხებით და რწმენას აკარგიებს ბევრს ეს ქიშობა ერთმანეთში ამიტომ გონია უნდა გავუფრთხილდეთ ამ ადამიანებს პირველ რიგში და საგნობრივად კი ბატონო ვიგამათოთ ვიდებატოთ მაგრამ თუ კი რამე არ მოგვეწონება ჩვენ რომელიმე პარტიული ლიდერის ხიდან სხვა პარტიიდან ამის გამო ჩვენ გააწუდება არ უნდა შევცვალოთ და არ უნდა ვთქვათ რომ აი მე წინა მაგალითად პირობითად ამობა გიგაბოკერიას განცხადება ან ნებისმიერი სხვა ლიდერის განცხადება და შეიძლება არ წავიდე და არ დაუჭირო მხარი ელენე ხოშტარიას ეს არ იქნება სწორი ეს იქნება მართლაც იმ მიზნის ღალატი რომელსაც ჩვენ ვემსახურებით რომ მივაღწიოთ ეხა აქ ევროპული საქართველოს განში
ისე როგორც ყველა სხვა ოპოზიციური პარტია, მართლა გულახდათ, იმიტომ კი არა ხო ხარენინა, მაგრამ მეხმარებიან, დღიარ გავა მათთან კომუნიკაცია არ კონტეს და როგორც საერთო შტაბის წევრები ისე ვმუშაობთ. ბევრი რამე ბუნებრივია, კანდიდატებს არის დამოკიდებული შენზეც, ჩემზეც, რომ ამ ადამიანებს ახლა კანცთა გაუჩნდეს ევროპულ საქართველოს აქტივისტებს, რომ თუ მელიანიკა იმარჯვებს, ხო, ეს არ არის მარტო ნიკა მელიას დამსახურებით მოპოვებული გამარჯვება და არ იქნება და ეს ასე არც არ ვერ იქნება. მე ევროპული საქართველოს ამორჩევლების გარეშე, როგორც ლეგუსული პარტიის ამორჩევლების გარეშე და სხვა პარტიების გირჩის ამორჩევლების გარეშე, ხო, ვერ გამარჯვებას პირველ ტურში ვერ მოვიპოვებ მაგალითად, ხო? ეს ძალიან კარგად ისიც დაცვა მოძრაობის ჩვენმა მეგობრებმაც კი დანში იგივე არის, ეხა ვაკეშიც. არ უნდა დაიქსაქსოს ხმები. ჩვენ დაგვიკვეთა საზოგადოება, მოგვისაჯა ერთობა. ამ ეტაპზე ცხოვრების ჩვენ მოსჯილი გვაქვს ერთობა, მე ასე მჯერა. მე არ პოზიორო, ერთობა გვაქვს ეხლა მოსჯილი და მთლიანობა. მთლიანობა გვაქვს რა მოსჯილი და ხალხმა გვითხრა, უბრალოდ ადამიანი, რომელიც ეწინააღმდეგება სახელმწიფოებრივ, ასე ვთქვათ, პრინციპებს, იდეას და საფუძველს აცლის სახელმწიფოებრივს, იქ სახელმწიფოში სადაც ცხოვრობთ, ხო, ჯერ იმ ადამიანს აჯობეთ არჩევნებში, შედით პარლამენტში და ამის შემდეგ იგი დებატეთ, ხო? განწირულები ვართ ერთის სიტყვით ერთობის. ჩვენ იძულებულები ვართ, იმიტომ რომ ხალხი ვაკენებს ამ მდგომარეობაში, ყოველს თავი დავარება და ვალდებულები ვართ, რომ მათ უსვინოთ. ეხლა თორე სხვაგვარი ქმედება და მოქმედება, ხო? ჩემთვის უკვე ღალატიც იქნება. მნიშვნელობა რა, ვინ აურებს, ვინ იქნება ბუზი მალამოში რა. ზუსტად ვიცი რა სიტყვას დენს ხალხი 8000-მდე, ნინ 8000-მდე დაახლოებით ამურჩეულ შეხტი უგანასკელი, ნუ აი 5 ივნისიდან დავიწყე. და ვიცი, ნუ რა არის დაკვეთა და ეხა ერთს მეუნებოდეს ადამიანი ამურჩეველი და ეხა მეორეს ვაკეთებდი, ხო? ნუ არ იქნება პრაგმატულათაც გამართლებული, აი რელიენს გადავცემო. თან მიხარია ისულისკვეთება, როგორც ვართ მე და ნიკა, რომ პრაქტიკულად ერთმანეთს ვეჯიბრებით, ერთმანეთის მხარდაჭერაში, ოღონდ ეს არის სწორედ ისულისკვეთება, როგორც ნიკამ თქვა, რაც გვაქვს დაკვეთილი. მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მე და ნიკას ქონია კამათიც, განსხვავებული პოზიციაც, რა ვიცი, კონფლიქტი ეს არ ქონია, მაგრამ რადიკალურად განსხვავებული პოზიციაც, ხო, მაგრამ დღეს ვართ გაერთიანებული ერთი მიზნით და ამაზე ვთანხმდებით, რომ წავიდეს ოლიგარქი ერთი და მეორე პროპორციული კოალიციური გზით ჩვენ საზოგადოების მრავალფეროვნება ავსახოთ შემდეგ მთავრობაში, რომელიც უკვე მოემსახურება ხალხს. ეს დაკვეთა მიღებულია. ჩვენ ქართული ოცნების პირობებში გვაქვს კიდევ ერთი პასუხისგებლობა, რაზეც ნიკამაც ისაუბრა, რომ როდესაც ისინი მოდიან ძალადობაზე, ჩვენ არ დაუშვათ ეს ძალადობა და მშვიდობიანად ბოლომდე გავიყვანოთ ეს არჩევნები და ასევე ბოლოს მინდა მოუწოდო მათ შორის ქართული ოცნების ამომრჩევლებს. ეს ვაკეში იქნება თუ გლდანში და მათ შორის აქტივისტებს. თქვენ შეიძლება დღეს გაძლევდნენ ესეთ დავალებას, მაგრამ ეს არავის ინტერესში არ შედის. თქვენ არ ახართ ჩვენი მტრები, საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ კონკურენტები და იმ ადამიანების დავალება, რომლებსაც უნდათ რომ ჩვენ გაგხვადო მტრები, უბრალოდ არ უნდა შეასრულოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ყველასთვის, ერთიანი ქვეყნისთვის იქნება დამაზიანებელი. კიდევ ერთხელ დიდი მხარდაჭერა, სოლიდარობა ნიკას და გამარჯვება ჩვენ ყველას. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა და წარმატებები ელენე, წარმატებები ყველა კანდიდატს, ყველა ოპოზიციურ კანდიდატს, ყველა საერთო ოპოზიციურ კანდიდატს. ქართული ოცნება რას გააკეთებს, ნაკლებად მნიშვნელოვანია უკვე საკუთარი ბედის მჭედლები ჩვენ ვართ, ან ოპოზიციაში, იმიტომ რომ იმდენად დიდი არის მოლოდინი და სურვილი ცვლილებების ამ ქვეყანაში, ეხლა აბსოლუტური უმრავლესობა მოქალაქეების არიან ოპოზიციოდ განწყობილი, ხო, გძნობ ეხლა ამ ყველაფერს, ხო? უბრალოდ ამ ყველაფერს კაპიტალიზაციო და მოახდინო და არჩევნებზე რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოვიყვანოთ საარჩევნო ურნებთან და მოვიდნენ, მოვიყვანოთ უხეშად ჟღერს, მაგრამ ეხლა მოვიყვანოს, როცა ვამბობ, გულისხმობდი ახაც, რომ სწორი კომუნიკაცია გქონდეს ოპოზიციურ პარტიებს ერთმანეთში უკანასკნელი დაჩენილი ერთი თვის განმავლობაში. ახლა ჩვენ თუ დავხუძეთ ერთმანეთი, ახლა ბევრი ადამიანი არ წამოვა, ხო? კიდევაც რომ რადგან ხალხის დაკვეთა
უნდა მე ჩვენც ძალიან ბევრი მოქალაქე შეგვთა განერვიულებული ხო მაგრამ თავი ის არის განსხვავებები ჭუბი ყველაფერი შეიძლება მაგრამ ჩვენ ჭუბი არ ვარ გასაერთოდ მე არ მიყვარს მაგრამ განსხვავებები არსებობს მაგრამ განსხვავებების მიუხედავად სწორედ იმიტომ ვიღეთ პროპორციული არჩევნები და იმიტომ ვაპარაკობთ კოალიციურ მთავრობაზე რომ ჩვენ აუცილებლად მოვალენი ვართ რომ ერთმანეთთან გამოვნახოთ საერთო ენა და ჩვენ რაც არ უნდა ხდებოდეს წინა საარჩევნო პერიოდში აუცილებლად როდესაც ამ ხელისუფლებას გავისტუმრებთ ხელისუფლებიდან და მივიღებთ მრავალპარტიულ პარლამენტს აუცილებლად სანკუთარი ინტერესების კომპრომისების ხარჯზე და არა პრინციპების უნდა ვისწავლოთ საერთო ენის გამონახვა და ჩვენ ამას აუცილებლად შევწვით. ძალიან დიდი მადლობა, ხო? მოკლედ, მადლობა მეგობრებს, რომ კდანში სხვათაშორის ეხ საინტერესო ამბავია რა. ვაკეში ხო გაუშვა კალაძე ხელისუფლება ადგილობრივმა საპირისპირო მოძრაობით ავტობუსები. და ხო იცით და ვაკეში და კდანშიც იგივე ხდება, უბრალოდ არ გაუშვა. ეთქობა ვაკის მაგალიძე დააპაუზეს, აკაც იგივე მდგომარეობა შეიქმნება, შეიძლება უარესიც. შეიძლება უარესიც, აკაც იგივე გაჩერებები საპირისპირო მხარეს არის და საცობები ახლა არის, ხომ მოდი მოხდით საცობში. ეხლა ეს 2 საათი ელენე დაკარგა და მოწდა ვაკის რაიონს და თითოეული წუთის ფასი ვიცი მე, სწორად გამიგე, რას ნიშნავს კამპანიაში იყო ჩართული და ბევრი ჩემი მეგობარი ვერ ნახე და ოჯახის წევრები არ მინახავს, უკვე დაახლოებით 3 კვირა, იმიტომ რომ დრო არ არის უბრალოდ რომ სხვა საქმე აკეთო და განსაკუთრებით სწორად გამიგე დიდი მადლობა რომ შუა კამპანიიდან ვაკიდან ადექი და მოხვედი დანის შტაბში, დანის შტაბის წევრების გასახმელებლად და სოლიდარობის გამოსაცხადებლად. დიდი მადლობა და წარმატებები და დარწმუნებული ვარ რომ გამოიმარჯვებ. აი მაგრად ჯერა, აი რა გითხრა. როგორც მეც ჯერა არ დაგიმაო თავდაპირველი გარეშე რომ მოვიგებ აქ და მაგრად ჯერა რომ ვაკეშიც დავარტყამთ პენალს. გამარჯობათ. როგორ ახლა დასტუმრები მოსულა გამოსობაში? დავაზანდებით. როგორ გითხო? კარგი, თავად როგორ ახათ? ენაც გავაცილებ სტუმრებს და აი ხა. კარგად ზანდებოდით. ნახვამდის დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. მადლობა.